გამარჯობა, დღეს 21 თებერვალია. წარმოგიდგენთ 10 ყველაზე ცნობილ ადამიანს, რომელიც ამ დღეს დაიბადა. 1996 წლის 21 თებერვალს დაიბადა ინგლისელი მსახიობი სოფი ტერნერი. ის ცნობილია სანსა სტარკის როლის შესრულებით სერიალ სამეფო კარის თამაშებიდან. 1992 წლის 21 თებერვალს დაიბადა ინგლისელი ფეხბურთელი ფილ ჯონსი. ის 2011 წლიდან თამაშობს მანჩესტერში. 1980 წლის 21 თებერვალს დაიბადა იტალიელი მომღერალი ტიციანო ფერო. ის სიმღერებს ასრულებს იტალიურ, ესპანურ, ინგლისურ, ფრანგულ და პორტუგალიურ ენებზე. 1937 წლის 21 თებერვალს დაიბადა ნორვეგიის მეფე ჰარალდ მეხუთე. 1933 წლის 21 თებერვალს დაიბადა ამერიკელი მომღერალი და პიანისტი ნინა სიმონე. 1946 წლის 21 თებერვალს დაიბადა ინგლისელი კინოსა და თეატრის მსახიობი ალან რიკმანი. 1991 წლის 21 თებერვალს დაიბადა ალჟირელი ფეხბურთელი რიად მაჰრეზი. ის გახდა ინგლისის ჩემპიონი ლესტერთან ერთად, რის შემდეგადაც გადავიდა მანჩესტერ სიტიში, სადაც მან მოიგო არაერთი ტიტული, მათ შორის ინგლისის პრემიერ ლიგა ოთხჯერ და ჩემპიონთა ლიგა ერთხელ. 1728 წლის 21 თებერვალს დაიბადა რუსეთის იმპერატორი პეტრე მესამე. 1923 წლის 21 თებერვალს დაიბადა ქართველი მსახიობი გოგი გეგეჭკორი. მას კინოში შესრულებული აქვს 33 როლი, მათ შორის ისეთ ცნობილ ფილმებში, როგორებიც არის ჭრიჭინა, თოჯინები იცინიან, ვერის უბნის მელოდიები, ნატვრის ხე, დათა თუთაშხია, ფესვები და სხვა მრავალი. 1947 წლის 21 თებერვალს დაიბადა ქართველი თეატრისა და კინოს მსახიობი, კოტე მარჯანიშვილის სახელობის პრემიის ლაურეატი მურმან ჯინორია. დააკომენტარე შენ რომელი ცნობილი ადამიანი იცი, რომელიც ამ დღეს არის დაბადებული.